მოსავლების სამსახური განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ასევე გაერთიანებულმა სამეფომ, ევროკავშირმა და ეკონომიკური სანქციების პროცესში მონაწილე ქვეყნებმა მიიღეს გადაწყვეტილება რუსეთის ფედერაციასა და ბელარუსთან მიმართებაში განსაზღვრული საქონლის ვაჭრობაზე დაწესდეს გარკვეული სახის შეზღუდვები. მკაცრი სანქციები აგრეთვე დაუწესდათ რუსეთსა და ბელარუსში მოქმედ კომპანიებსა და ფიზიკურ პირებს. ამის გათვალისწინებით ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური განმარტავს, რომ საბაჟო დეპარტამენტის ყველა სტრუქტურული ერთეულის მიერ მერი ტიპის საქონელი, როგორც სამხედრო, ისე ორმაგი დანიშნულების, ასევე ყველა ის პროდუქცია, რომელიც სანქციების მონაწილე ქვეყნების მიერ მოხვედრილია სანქციების სიაში, ექვემდებარება მკაცრ საბაჟო კონტროლს.